აგერ უკვე ხუთის დამთარია კვერცხებს ითბობ გამოქვაბულში. ყველას გამფარულად. დროა გამოხვიდე და ისევ გახდე ყვერებიანი რაინდი. როგორ? დაუზოგავად უნდა ივარჯიშო. აღიდგინო ჩვეული ფორმა. გონება ხდება სხეულის ნაწილი. კარგი კონცენტრაცია ენგლიშ. რა? ბელადო, რა არის ჩემი ბედის ყვერა? პირველივე რეისით გაფრინდები ლონდონში და დაანახებ ყველას, ვინ არის მსოფლიოს ყველაზე ყვერებიანი ჯაშუში. ჯონი ინგლიში. არ ინერვიულო. ყველაფერი კარგად იქნება. მიიწიეთ, სერ. შეიძლება არ ვიცი გოლფი, მაგრამ ჯოხის ქნება შემიძლია, ალბათ. სერიოზულ მძღნელში ვართ, მეგობრებო. ჩინეთი საჰაერო თავდასხმას გვიმზადებს, რომელიც დედას მოგვიტყნავს. ახლა მარტო სასწაული თუ გადაგვარჩენს. English. მომეცით 24 საათი. ჯონი ინგლიში კომედი შოუს გახმოვანებით. 3 ნოემბრიდან საათ ნახევარი უწყვეტი სიცილი.